Premieris Shetavazebas miesalmeba kartuli otsnobis tamjdomare da atskhadebs rom akhalgazrdebtan saubari sadavokanoze mnishnalovania. Ჩვენი გულანთებული ახალგაზრდობა არის ის ზალა, ის ენერგია, რომელიც უნდა დაეფუძნოს ჩვენი შემდგომი განვითარებას და პროგრესული იდეების, ქვეყნისთვის სასარგებლო იდეების გახორცელება, მაგრამ აუცილებელი არის დიალოგი. მე ეს არაერთხელ მე ყოველთვის მაგას ამბობ, რომ აუცილებელი არის დიალოგი, აუცილებელი დამშვიდება სიტუაციის. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო. ახალგაზრდებმა სამწუხაროა, უნდა ასე ვთქვათ, ვესაუბრეთ ახალგაზრდებს, ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრი პოლიტიკურად ანგაჟირებული ახალგაზრდა შეიძლება იყოს ამ აქციებში და ჩვენ ხედავთ ნაცნობზრაობის ახალგაზრდულ ფრას და გირჩის და ასე, მაგრამ იქ არიან ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, არა აპოლიტიკური ახალგაზრდები არიან ძალიან ბევრი, გულანთებული ჩვენი ახალგაზრდა თაობა, მათთან საუბარი აუცილებელია.